თვითმმართველობის არჩევნების მეორე ტურში ხაშურში ოპოზიცია მხარს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს დაუჭერს. ოპოზიციურმა ძალებმა არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე მემორანდუმი გააფორმეს. დოკუმენტს ხელს ხუთი პარტია აწერს. ვინ გაერთიანდნენ იოსებ ბუაძის მხარდასაჭერად და რას აცხადებენ მათ ერთობაზე მართველ პარტიაში? თემაზე ადგილობრივი მოსახლეობის პოზიციაც მოვისმინეთ. Адгилобрив თვითმართველობის არჩევნების მეორე ტურში ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან ხაშურის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატის მხარდასაჭერად ოპოზიციური პარტიების ნაწილი გაერთიანდა. მათ დღეს მემორანდუმი გააფორმეს და გამარჯვების შემთხვევაში კოალიციური მთავრობის ჩამოყალიბება დაანონსეს. Дадга ეს მომენტი ზუსტად რომ ითამაშა დომინოს პრინციპმა და დღეს ხაშურშიც ხდება კოალიციური ერთობის დემონსტრირება. ჩემ მხარდასაჭერად, ისევე როგორც მთელ საქართველოში, დღეს დგას სრულიად ოპოზიციური სპექტრი და ერთიანად გავდივართ 30 ოქტომბერს იმ არჩევნების გაფორმებაზე, საბოლოოდ გამარჯვების გაფორმებაზე, რომელიც ჩვენმა მოსახლეობამ და ამომრჩეველმა გვანდო. გვანდო იმ ყველაფრისათვის, რომ იგი მზადა განახორციელოს ცვლილება და ამ ცვლილებებისათვის კიდევ ერთხელ მოვიდეს არჩევნებზე. Არჩევნების მეორე ტურამდე რამდენიმე დღით ადრე შედგენილ ერთობის დოკუმენტს ხელი ხუთმა პარტიამ მოაწერა. მათ ჩამონათვალში კი ყოფილი პრემიერ-მინისტრის პარტია არ არის. ევროპული საქართველოს თავისუფალი საქართველოს გირჩი მეტი თავისუფლებისთვის, ლელოსა და ვადამდელი არჩევნების ერთიანი საქართველოსთვის დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლები ამბობენ, რომ მუნიციპალიტეტის არჩევნებში მათი მხარდაჭერილი კანდიდატი გაიმარჯვებს. Ახარი ეს პარტიიდან ახლა მე ვიცი რომ პიროვნულად ბევრი მიჭერს ხარს და ბევრი იმაშვებ, მაგრამ ეს არ არის პოლიტიკური, ეს არის პიროვნული გადაწყვეტილებები. აქედან გამომდინარე, აქ არც პარტიის კუთხით ყოფილა ჩვენ შორის საუბარი. ამ შემთხვევაში ჩვენ ღია ვართ, მზათა ვართ, თუ მოგმართავენ როგორც ოფიციალურად დავაფიქსიროთ და ჩვენი ამ დიდი კოალიციის წევრი გახდეს, ყოველთვის მზათა ვართ. რა თქმა უნდა, გაერთიანდით იმის გულეს, რომ ხაშურს დაეწყოს პროგრესი, ხაშურს დაეწყოს განვითარება და ერთად შეუდგეთ ხაშურის და მთლიან საქართველოს განვითარებას, პროგრესს და განათლებას, რაც თავარია მიექციოს დიდ ყურადღებას. გაერთიანებს ის მნიშვნელობა, რომ მივახციოთ დიდ გამარჯვებას და ჩვენ რაიონში დაიწყოს დიდი ცვლილებები. ჩვენი რაიონი დიდი ხანია, ჭაობშია, არ აყავს ხელმძღვანელი ისეთი, როგორიც ჩვენ რაიონს წაადგება და ვფიქრობ, რომ ეხლა გვაქვს შანსი ავირჩიოთ ისეთი ადამიანი, რომელიც ნამდვილად დაძრავს ჩვენ რაიონს წინსვლაში დაეხმარება. ჩვენ დღეს ხელი მოვაწერეთ რეფერენდუმს, რომელიც ყველა ოპოზიციური პარტია ვერთიანდებით და ეს იქნება ჩვენი გამარჯვებით დამთავრებული, რა თქმა უნდა. მე ყველა ადამიანს მოუწოდებ ერთხელ კიდევ ეცემათ ეს შანსი, რომ შემოხაზონ ოპოზიციური პარტია, რათა დავასრულოთ ქართული ოცნება, დავასრულოთ ეს გამეფებული კრიმინალი, დავასრულოთ სიღარიბე, დავასრულოთ შიმშილი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეორე ტურებისთვის ოპოზიცია გაერთიანებული იყო იმისთვის, რომ ქართული ოცნება დავამარცხოთ. არა მხოლოდ ხაშურში, არამედ სხვა ქალაქებში. ძალიან მომწონს ის პრაქტიკა, რომ ხაშურში დავამკვიდრეთ ის, რომ კოალიციური მთავრობა მოგწონს და გვინდა ოპოზიციურ პარტიებს, მათ შორის გირჩსაც, რა თქმა უნდა. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია კოალიციურობის ახსნა და განმარტება საზოგადოებასთან, იმიტომ რომ ერთადერთი ალტერნატივა ამ ქვეყანას გადარჩენისთვის აქვს კოალიცია და მხოლოდ კოალიცია, სხვა არაფერი. არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე ოპოზიციის გაერთიანებას დღეს სპექტაკლი უწოდეს ქართული ოცნების ადგილობრივ ორგანიზაციაში. ნინო ლიპარტელიანი აცხადებს, რომ დაბალ რეიტინგული პარტიების ერთობა მათ ვერაფერს დააკლებს. პირველი ტურიდან მოყოლებული, მას შემდეგ რაც მათი ლიდერი საქართველოს შემოვიდა, მათ იმდენი სცენა დადგეს და იმდენი სპექტაკლი გაითამაშეს, რომ რაღაც არასერიოზულად უყურებ აი ამ მათ მიერ დადგმულ კიდევ ერთ სპექტაკლს. მეტი არაფერი შემიძლია გავაკეთო კომენტარი. ოპოზიციური პარტიის ნაწილის გაერთიანებას ხაშურელებიც ეხმაურებიან. მათი მოსაზრებები არაერთგვაროვანია. რომ თავის საქმეს დააკეთოს, ნაცემასა, ქოსემასა, მაგრამ რას იქნება ქვეყნისთვის საუკეთესო? აი მაგას უნდა გაერთიანონ, ეგ გაერთიანება შეიძლება, როგორ შეიძლება? ყველა შეცდომები ყველას არის, თემოზმა, ყველას არის შეცდომები. ყველა რაღაცა დაძებითა, პლუსა, მაგრამ რაღაცა უნდა შეიქმნას ერთი სისტემა, რომ კარგი ვაკეთოთ, კარგი ამქვე, სულ რამე აღარ შეიძლება, ბოლო-ბოლო ამოვზაკაში ყველაფერი გაზვირდა. მე სიმართლე რომ გითხრათ,
Адгилобриви თვითმართველობის არჩევნების მეორე ტური მიმდინარე წლის 30 ოქტომბერს გამართება. Გამარჯვებისთვის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატი იოსებ ბუაძე და ქართული ოცნების მერობის კანდიდატი თენგიზ ჩიტიაშვილი იბრძოლებს.